თომა, ანა და ბარბარე სამყაროს კლინიკა ფერომედის სამშობიერო განყოფილებაში მოევლინენ. თომა ხარაგაულელი თორნიკე ბერაძის პირველი შვილია. ბედნიერი მამა საკუთარ განცდებზე გვიყვება. ამბობს, რომ ცხოვრებაში ყველაზე დასამახსოვრებელი წუთების შვილის დაბადების თანამონაწილე მეუღლესთან ერთად გახდა. ახალგაზრდა მშობელი კლინიკის მედპერსონალის მომსახურეობითაც კმაყოფილია. ძალიან ბედნიერი ვარ, პირველი შვილი არის. სიტყვებით გადმოცემა ცოტა რთული არის. რაც ემოცია ჩემში არის, თან მშობიერობას დავესწარი, მომცა კოტე ექიმა მაგის უფლება და ძალიან გახარებული ვარ პირველი შვილით. სიტუაცია კარგი. მთავარი ექიმიდან, ექიმი კოტე ექიმის, მედპერსონალის უყველა ძალიან კარგები. პროფესიონალები თავიანთი საქმის. ვერი კარგი სიტუაცია არის. პატარა თომამ თავისი დაბადების ადგილი მშობლებთან ერთად დღის მეორე ნახევარში დატოვა. კლინიკას კი სამახსოვროდ თავისი დაბადების ისტორია და ფოტო დაუტოვა, რომელიც ტრადიციულად კლინიკის კედელზე კოლაჟის სახით თვალსაჩინო ადგილზეა განთავსებული. ბარბარე გაბრიჭიძე კი ჯერ კიდევ სამშობიერო განყოფილებაში რჩება. 35 წლის ინდირა სანაევა მის დაბადებას 7 წელი ელოდა. პაციენტი სამედიცინო მომსახურების მისაღებად ოზურგეთიდან ჩამოვიდა. 7 წელი არ ყავდა და პირველი შვილი ჩვენს და რა ვიცი ძალიან ყოფილი ვარ საავადმყოფოთი ექიმებით და ყველაფრით და მართლაც რომ თან ყვებიან ყველას. პირველი ივნისიდან ფერომედის სამშობიერო განყოფილებაში აღრიცხვაზე აყვანილ მომავალ დედებს სიახლე დახვდებათ. როგორც განყოფილების ხელმძღვანელი მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი კოტე ბოჭორიშვილი ამბობს, ისინი უფასო ექოსკოპიური გამოკვლევებით რამდენჯერმე ისარგებლებენ. ჩვენი კლინიკა ჩართულია სახელმწიფო პროგრამაში ანტენატალური მეთვალყურეობის თვალსაზრისით და გვაქვს სიახლე ის, რომ 1 ივნისიდან ყველა ულტრაბგერითი გამოკვლევა სამჯერ კეთდება, არის პრაქტიკულად უფასო. ანუ პირველი ვიზიტზე დადგომა არის უფასო ექოსკოპიური გამოკვლევა. მეორე ეს არის 18 კვირაზე უფასო ექოსკოპიური გამოკვლევა და მესამე ეს არის 36 კვირაზე გამოკვლევა. ყველა სამივე ვიზიტზე, ანუ სულ 8 ვიზიტია მოგეხსენებათ სახელმწიფოს მიერ გათვალისწინებული უფასო ვიზიტები, სამი ექოსკოპია პრაქტიკულად არის უფასო. ანუ პაციენტი ამ გამოკვლევებში არც ერთ თეთს არ იხდის. ისე საერთოდ ვიტყვი, რომ მშობიერობა და ასაკი ის როკვეთა, რა თქმა უნდა, უფასოა. ჩვენი კლინიკა ჩართულია სახელმწიფო პროგრამაში, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, და მეორე დონის კლინიკა ვართ, რომელსაც შეუძლია განმეორებით საკეისრობის გაკეთება, მძიმე კონტინგენტი, როგორიც მაგალითად ხილა ჩვენი პაციენტი, რომლის სხეულის მასის ინდექსი აღემატება 50-ს, ეს განეკუთვნება მძიმე კატეგორიას. პრაქტიკულად ყველა სერვისისთვის კლინიკა მზად არის და ვაგრძელებთ სახელმწიფო პროგრამაში მონაწილეობას. როგორც გვეუბნებიან ფერომედის სამშობიერო განყოფილებაში, სტატისტიკის მიხედვით დაახლოებით ერთ თვეში 20 ბავშვი იბადება.